საღამოში დობისად თქვენ უყურებთ მეორე საზოგადოებრივს პირდაპირ ეთერშია თავისუფალი ტრიბუნა, რომელსაც დღეს მე ჟურნალისტი ნიკა კაცია უძღვები. ჩვენი ტრიბუნა ეთმობა ეროვნულ ფორუმს, მის წევრს გურამ ჭედლიძეს, რომელთან ერთადაც შევაჯამებთ მეცხრე მოწვევის პარლამენტის საქმიანობის გარდა საკონსტიტუციო ცვლილებებსაც. ვიდრე თემებზე საუბარს დავიწყებდეთ, აქვე მინდა შეგახსენოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, რომელიც მითითებულია ეკრანზე. თუ გაგიჩნდება შეკითხვები, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დარეკოთ, დასვათ ისინი ბატონ გურამთან და მიიღოთ პასუხები. საღამოში დობისა კიდევ ერთხელ ბატონო გურამ, საკმაოდ საინტერესო იყო პოლიტიკური კუთხით გასული წელიწადი, ასე შევაჯამოთ პირობითა და ასე შევაფასოთ ის, და მეცხრე მოწვევის პარლამენტის საქმიანობასთან დაკავშირებით მინდა გთხოვოთ პირველი კომენტარი, ვიდრე უშუალოდ ვისაუბრებდეთ იმ ცვლილებებზე, რომელიც კონსტიტუციაშია დაგეგმილი და რომელზეც ვერ ჯერდება როგორც არა საპარლამენტო ოპოზიცია, ასევე საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილიც. ამიტომ ჯერ ზოგადი შეფასება მინდა გთხოვოთ და შემდეგ უკვე კონკრეტულ თემებზე. პირველ რიგში მოგესალმებით, მივისალმებით თქვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ვიდრე კონკრეტულ თემებზე საუბარს დავიწყებდი, არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ჩემთვის ალბათ ბოლო სტუმრობა არის ამ გადაცემის ფორმატში, ეს არის ძალზე სამწუხარო, იმიტომ რომ მე არ ვიცი ახლა ვის დავაბრალოთ ეს ხელისუფლებას, მავანს ყოველ შემთხვევაში ვინ არის ამის ადრეს, ამის თავი და თავი, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ქვეყანა, რომელიც მიისწრაფვის დემოკრატიული განვითარებისკენ, ქვეყანა, რომელიც ღია და თამამად აცხადებს და ხელისუფლება, რომელიც ღია და თამამად აცხადებს, რომ იგი არის ყველა დემოკრატიული ღირებულების მატარებელი, ძალიან სამწუხაროა, რომ ერთ-ერთ ფუნდამენტურ დემოკრატიულ სივრცეზე, რასაც სატელევიზიო სივრცე ჰქვია კვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტებისთვის, ის დემოკრატიული და ჯანსაღი სივრცე, საიდანაც პოლიტიკურმა პარტიებმა და მისმა წევრებმა საზოგადოებასთან დემოკრატიული და ცივილური დიალოგი უნდა აწარმონ, სამწუხაროდ უახლოეს მომავალში ეს ამის ფუფუნება და ეს ძვირფასი წუთები და წამები და საათები აღარც პოლიტიკურ სუბიექტებს და რადგან ამ თემას შეეხეთ, სენტიმენტებთან ერთად იყო ღიმილიც და იყო ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელიც აქ დაგვისვამს ჩვენ უმრავლესობის წევრებისთვის და ამ შემთხვევაში საინტერესოა ერთი რამ ყველას ახსოვს, პირველად როდესაც აგორდა ასე ვთქვათ ტალღა იმის შესახებ, რომ მეორე არხი უქმნებოდა და ქრებოდა სატელევიზიო სივრციდან იმ ფორმატით, რა ფორმატშიც ახლა ჩვენ საუბრობთ, შემდეგ იყო პატარა პაუზა, შემდეგ იყო დაანონსებული ის სიახლე, რომელიც მივიღეთ სიხარულით, ამ შემთხვევაში ბატონი კვირიკაშვილის განცხადებას გულისხმობთ, რომ 17 ივლისამდე არავის არაფერი ემუქრებოდა, თუმცა გეგმა საბოლოო ჯამში იმ პირველადი ფორმით განხორციელდა და უკვე ამ ფორმით ცნობილია, რომ მეორე არხი არ იქნება. ფაქტია, ჩვენ ბოლო დღეებზე საუბრობთ, დღეს კიდევ სამი დღეა დარჩენილი, რომელსაც კოლეგებთან ერთად გავუძღვები და შემდეგ არავინ იცის, როგორი იქნება მეორე არხის უკვე ახალი ისტორია და ახალი საწყისი. ფაქტია ის, რომ ამ ფორმატში ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ ჩვენ ვეღარ გესაუბრებით თქვენ, ან ვინდა როგორი საუბრებს ეს ფორმატის ისტორია სამწუხაროდ მთავრდება. კი ბატონო, რაც შეეხება უშუალოდ საკანონმდებლო საქმიანობას, რომელიც საინტერესოა როგორ ჩანს გარედან, იმიტომ რომ ყოველთვის მაშინ როცა იგივე საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის მიმდინარეობს გარკვეული ჭიდილი ამა თუ იმ თემაზე, თუ ვისი ღირებულებები უფრო მისაღებია თუ ხედვა, გარედან სულ სხვაგვარად ჩანს. ამიტომ საინტერესოა უშუალოდ თქვენი პოლიტიკური მოძრაობა, თქვენი კოლეგები და თქვენ როგორ აფასებთ განვლილ რამდენიმე თვიან სამუშაო პროცესს. კი ბატონო, საინტერესო კითხვა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ რაიმე რაღაცა გრანდიოზული და მასშტაბური შესაძლებელი ამ სამუშაოში არაფერი არ არის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქვეყანა მისმა განვითარება, მისმა ხვალინდელმა ტემ ამ განვლილი პერიოდით რაიმე განსაკუთრებული და აღნიშნვის ღირსი ვერ მიიღო. მიიღო ის, რაც ხშირად ხდება ხოლმე სხვა მოწვევის პარლამენტშიც, იყო რამდენიმე, ასე ვთქვათ, ფიზიკური ძალადობითაც დაგვამახსოვრდა ეს პარლამენტი. ბოლოს იყო ბოიკოტი. ხო, ნუ კარგი იქნებოდა, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მომხდარიყო ის, რასაც ქვია მრავალპარტიული საპარლამენტო ცხოვრების მიღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი მყიფე დემოკრატიის ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, გვაქვს ის მოცემულობა, რაც გვაქვს. ეს არის მოცემულობა, სადაც არის ერთი დომინანტი კონკრეტული ქართული ოცნება, კონკრეტულად ქართული ოცნება, რომელიც არის აღჭურვილი საკონსტიტუციო უმრავლესობით და არის რამოდენიმე ოპოზიციური პარტია. თუმცა ამ ოპოზიციურ პარტიებს გარკვეულ პროცესებში მონაწილეობას თითქმის აზრი ეკარგება, იმიტომ რომ მართველი გუნდი აღჭურულია საკონსტიტუციო უმრავლესობით. ამიტომ ხშირ შემთხვევაში გარკვეული საკითხები, რომელიც პარლამენტში სასესიო მოსმენას ასე შემდეგ სხვადასხვა ფორმატში განიხილება, უბრალოდ ანტურაჟის მატარებელი არის, რომ არის სხვადასხვა აზრი, იმიტომ რომ მე არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა, სადაც ოპოზიციამ გარკვეულ საკითხზე გააკეთა სხვადასხვა მიიჩნევები, რომელიც იყო ქვეყნისთვის და
დემოკრატიისთვის და ზოგადად პროცესის გაჯანსაღებისთვის მნიშვნელოვანი. არ მახსენები ისეთ ფაქტი, რომ ასეთი წინადადება, ასეთი შეთავაზება მათ ჰქონოდათ, ან თუ ჰქონდათ, რომ ეს გაეტანათ. თქვენ გაქვთ ბატონო გურამ კომუნიკაცია ბატონ დავით უსუფაშვილის ახალ მოძრაობასთანაც და რატომ ვიწყებ ახლა აქედან? მაშინ, როდესაც ბატონ დავით უსუფაშვილი ასრულებდა მუშაობას, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, ჩვენ ჰქონდა საშუალება პირადად მე ჩავწერე მასთან ექსკლუზიური ინტერვიუ და მას ჰქონდა ძალიან დიდი მოლოდინი იმისა, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები დასრულდებოდა მრავალპარტიული ეფექტით, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით, ანუ იქნებოდა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილი სხვადასხვა პარტია. ეს ასე არ მოხდა. პოლიტიკური თამაშის წესები, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის მეტნაკლებად ცნობილია, რომ ყველა პოლიტიკურ გაერთიანებას აქვს განსხვავებული. მე ასე მინდა დაგისვათ შეკითხვა. თქვენი აზრით, რა ვნება ის, როდესაც საუბრობთ იმ დომინანტ პოლიტიკურ ძალაზე, რომელთანაც ისმის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი? ხშირად ოპონენტები უმრავლესობის მიმართ ამბობენ ასეთ ფრაზას, რომ ისინი გადიან იმავე გზას, რაც გაიარა წინა შემთხვევაში მაგალითად ნაციონალურმა მოძრაობამ. როგორ ფიქრობთ, ეს არის გარკვეულწილად უკვე ფორმულა, რომელთაც იხელმძღვანელებს ყველა? მე ვამბობ, ყველა სავარაუდო მოსაზრებიდან ამოვიდეთ და აი ამის მიხედვით რომ მიპასუხოთ. საკმაოდ საინტერესო კითხვაა და აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ის ვნება, ასე რომ ვთქვათ, ის პოლიტიკური ვნება, ის პოლიტიკური ლტოლვა, რაც უკანასკნელ პერიოდში და თითქმის ბოლო დამოუკიდებლობის აღდგენისგან დღემდე ყველა იმ პოლიტიკურ ძალას ახასიათებს, რომელიც არის ხელისუფლების სათავეში. ეს არის სახელისუფლებო მართვის სისტემა, რომელსაც აქვს ერთადერთი ლოზუნგი და დევიზი: მე. ეს დადასტურებულად შეგვიძლია ასე ვიღოთ. ეს შეიძლება დადასტურებულად თქვენ, იმიტომ რომ უამრავი ფაქტი შეგვიძლია ამისი, რო თქვა, იმიტომ რომ ამ მართვის სისტემისთვის, ამ უმრავლესობისთვის, აი ამ მიდგომისათვის არის ერთადერთი დევიზი, ერთადერთი ამოცანა: მე არ არსებობს აქ შენ, თქვენ. ბატონო, მაგრამ ერთ რეპლიკას ვიტყვი, რომელიც მაგალითად უმრავლესობიდან აქ ბოლოს სტუმარი ვინც იყო ქართული ოცნებიდან, ეს იყო ბატონი რომან კაკულია და მან თქვა, რომ მაშინ, როდესაც უამრავ რეფორმაზეა საუბარი, შესაძლოა იყოს დაშვებული გარკვეული შეცდომები, თუმცა ჩვენ ვართ იმისთვის, რომ სწრაფ განვითარებასთან ერთად, რომელიც თავის დროზევე დაანონსდა, გამოვასწოროთ, ასე ვთქვათ, ის ხარვეზები, რომელიც მუშაობის პროცესში ხშირად ჩნდება ხოლმე. ამ შემთხვევაშიც მაინც იმსახურებს უმრავლესობა ობიექტურობისთვის, მე ვალდებული ვარ, რომ ეს კითხვაც დავსვა, ამიტომ გეკითხებით. ანუ არის ყველა ნიშანი და არის საკმაო არგუმენტები იმისა, რომ ვთქვათ, რომ ხელისუფლება, მოქმედი ხელისუფლება ისევ საკუთარ თავზე ირგებს და მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობს. აბსოლუტურად ობიექტური მინდა ამ შემთხვევაში რომ ვიყო და არანაირად არ მინდა რომ ვიყო მიკორძოებული და სუბიექტური. ამას თავში აღნიშნე, თუმცა ამის ნიშნები არ არსებობს. ეს ასე არის. თუმცა ამას ყველაზე უფრო ნათლად, ყველაზე უფრო ცხადად ადასტურებს ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტური დოკუმენტი შექმნა, რასაც კონსტიტუციის მოდელის შეცვლა, შემუშავება და შექმნა. კონსტიტუციაზე მუშაობა, ყველაზე უამრავი მაგალითი შეგვიძლია ჩამოთვალოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ამოსავალი, ფუნდამენტური, ყველაზე ასე ვთქვათ, მსხვილი სუბიექტი, რომლის გარშემო მუშაობის პერიოდშიც ნათლად დადასტურდა ის, რაც რამოდენიმე წამის წინ ბრძანე და ვთქვი, რომ ხელისუფლებისთვის სამ ჩვენ და სამწუხაროდ, საზოგადოებისადმი თითოეული ადამიანის სამწუხაროდ დაადგა იმ გზას, რასაც ჰქვია მხოლოდ მე, არა შენ, არა ისინი, არა ჩვენ. და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ სიტუაციაში ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სახელმწიფოს მისხვალინდელ დღეს განსაკუთრებით ნამდვილად არ აქვს ფუფუნება, რომ ხელისუფლების ერთადერთი და მთავარი მიზანი გახდეს ძალაუფლების სრული უზურპაცია. იმიტომ რომ ჩვენ ვართ განვითარების გზაზე, ჩვენ ვართ იფე დემოკრატიის მატარებლები, უამრავი რამ, უამრავი პრობლემა გვაქვს გადასალახავი და ამ პრობლემებს მე ვფიქრობ ჭირდება საზოგადოების ფართო ჩართულობა, პოლიტიკური სპექტრის ფართო ჩართულობა, იმ მოუხმობელი ადამიანების ჩართულობა, რომლებიც თავისი ცოდნით, კვალიფიკაციით, შესაძლებლობებით შეიძლება გამოადგნენ ქვეყანას, შეიძლება გამოადგნენ პოლიტიკას, პოლიტიკურ პროცესს, სხვადასხვა დარგებს, მაგრამ მათი ჩართულობა ხშირ შემთხვევაში არ ხდება იმის გამო, რომ სახელმწიფო მართვის სისტემას აქვს ერთადერთი
კიდევ ბატონო გურამ თუ თქვენ ამბობთ რომ აქ ამ შემთხვევაში შესაძლებელი არაფერია და ის ასე აღგულისხმობ იმას რომ მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობს მართველი გუნდი მე მეორე ნაწილშიც მინდა დაგისვათ კითხვა მაშინ როცა ოპონირებაზეა საუბარი კრიტიკული განწყობების შესახებ საზოგადოებამ ასევე მედიის წარმომადგენლებმა ძალიან კარგად ვიცით თუმცა გარკვეული ძალისხმევა გარკვეული კომუნიკაცია უმრავლესობასთან პარლამენტში იგნით იქნება თუ გარეთ გულისხმობ ოპოზიციურ სპექტრს იქნებ სათანადოდ ვერ იმუშავა ოპოზიციამ არის და უშუალოდ იმის საფუძველი და საფუძველი რომ ამ კონტექსტში განვიხილოთ ნებისმიერი პოლიტიკური გაერთიანების აქტივობა და რატომ იყო გამეფებული ფრაზა ნიჰილიზმი რაც ამ შემთხვევაში აისახებოდა უკვე არჩევნების შედეგზე და მაშინ როდესაც აქ მოდიოდნენ საპარლამენტო არჩევნების დროს მიმდინარე მარათონში მონაწილეობის მისაღებად ისინი ამბობდნენ თქვენი კოლეგები თქვენივე გუნდის წარმომადგენლები რომ საზოგადოება სულ უფრო და უფრო იმედგაცრუებული რჩება ყოველი არჩევნების შემდეგ. ამ შემთხვევაში სწორედ ამიტომ უსვამ ხას საკმარისი აქტივობა არის იგივე არასაპარლამენტო ოპოზიციური სპექტრიდან რამდენად ხშირია იგივე შეხვედრები კომუნიკაცია პოტენციურ ამომრჩეველთან იმისთვის რომ გარკვეული ძალების გადანაწილება მოხდეს შემდეგ არა ერთზე და ის იყოს დომინანტე არამედ იყოს ქვეყნის მართვაში ჩართული სხვადასხვა პოლიტიკური გაერთიანება. საკმაოდ საინტერესო კითხვა დაზუსტება და დაგეთანხმებით. ნამდვილად პოლიტიკური პროცესი ეს არის ცოცხალი პროცესი, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი და თავისთავად გარკვეული შეცდომები ჩემი აზრით შეიძლება ნამდვილად იყოს ოპოზიციის მხრიდან. მაგალითად ერთი შეიძლება გაგახსენოთ როგორც რიგითმა მოქალაქემ ის რომ დიდი ხნის განმავლობაში თითქოს იყო მცდელობა გაერთიანებულიყო რამდენიმე პოლიტიკური ძალა, რაც შემდეგ ვერ მოხდა და მას შემდეგ რაც უკვე არჩევნები დასრულდა და ყველა შევიდოთ შედეგების შესახებ ბოლოს იყო რომ საჭირო იყო ერთიანობა. აი მაგალითად ეს ერთი შეცდომა რომელიც ძალიან მარტივად ამოტივდება. კი ბატონო, თუმცა მე ეს იმართლე გითხრათ ამას შეცდომას არ ვთვლი და მივდივარ ისევი მართვის მანკიერ სტილთან, როდესაც გაერთიანებების სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციის დაჯგუფებები არ ხდება რაიმე კონკრეტული იდეოლოგიის გარშემო, რაიმე კონკრეტული მიზნის გარშემო. ამ შემთხვევაშიც გვაქვს ის სურათი, როდესაც გაერთიანება, ეკლექტური გაერთიანება უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზის გამო. ეს მიზეზი არის, რომ დამარცხდეს ხელისუფლება. სხვა მიზეზი, სხვა ასე ვთქვათ, ამოცანა ამ შემთხვევაში ამ გაერთიანებას არ აქვს და სწორედ ეს იყო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების გაერთიანების მთავარი მიზეზიც, ეს იყო იმ პერიოდისთვის ნამდვილად კარგი გაერთიანება იყო, ნამდვილად კარგი შედეგი დადგა, რომ წინა ხელისუფლება მართვის ადავებს ჩამოშორდა, თუმცა შემდგომ სამუშაო პერიოდში უკვე ნათლად დადასტურდა ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნისთვის, რაცაც ხელისუფლების დამარცხება ჰქვია, პოლიტიკური ძალების გაერთიანება ქვეყნის განვითარებისთვის და კეთილდღეობისთვის ნამდვილად არასამართლია. ანუ შეცვლის გარდა უნდა იყოს ღირებულებათა ერთობა. თავისთავად შეცვლის გარდა უნდა იყოს ღირებულებითი ერთობა, უნდა იყოს პროგრამული ვარიანტები და სხვადასხვა საკითხებზე მუშაობა, სადაც ეს ადამიანები არიან თანაზიანი, სადაც ამ ადამიანებს აქვთ ერთნაირი შეხედულები. თქვენ ამბობთ, რომ არ უნდა იყოს ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა მაშინ, როცა უკვე საკონსტიტუციო კომისია შეიქმნა და დაიწყეს ცვლილებებზე მუშაობა, უკვე არასაპარლამენტო ოპოზიციური სპექტრიდან განსაკუთრებით იყო გაკრიტიკებული ეტაპობრივად, რომ გადავიდეთ კონსტიტუციის თემაზეც, ბლოკების შექმნის აკრძალვის ინიციატივა, რასაც ძალიან დიდი ხმაური მოჰყვა და მაშინ, როდესაც უკვე გადაუ წელებელ მანდატებს ითვლიდნენ ოპონენტები და ხშირად ახსენებდნენ უმრავლესობას თუ ისინი როგორ მოვიდნენ, როგორ შექმნეს და როგორ საქმიანობდნენ, აქ გაჩნდა ძალიან ბევრი შეკითხვა, მათ შორის ის ზედაზღვარი, რომელიც ისევ მანდატებთან იყო დაკავშირებული, ამიტომ უშუალოდ საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომელიც დაიგეგმა და რომელიც გატარებასაც გეგმავს, მესამე მოსმენა ვიცით, რომ დაგეგმილია საშემოდგომო სესიაზე კონსტიტუციისა, ამიტომ გვაქვს კიდევ შესაძლებლობა მსჯელობისა და ამიტომ თქვენი პოზიციაც და მოსაზრება საინტერესოა. აქ მივდივართ კიდევ იმ საკითხად, რაც წეგანო ახსენე, არ შეიძლება შევხედოთ კონკრეტულად საარჩევნო კანონმდებლობაში შესატანცვლილებებს და კონსტიტუციას, აი ცალკე ამოგლეჯილ ფრაგმენტულ ნაწილად. ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის ერთი მთლიანი დოკუმენტი, რომელიც განაპირობებს, როგორი იქნება პოლიტიკური ცხოვრება ხვალ, როგორი იქნება ქვეყნის განვითარება ხვალ, როგორი იქნება ქვეყანაში არსებული ვითარება ხვალ. ამიტომ ამ საკითხების ლოკალურად დანახვა არ შეიძლება, ამ ყველაფერს უნდა შევხედოთ ფართო ჭრილში. თავისთავად იყო გარკვეული პროტესტი, გარკვეული კრიტიკა ხელისუფლების მისამართით, მაგრამ არ ყოფილა ეს კრიტიკა მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული ფაქტის გამო, ბლოკების გამო. იმიტომ რომ ხელისუფლებამ პირველ რიგში ყველაზე მთავარი უნდა აღინიშნოს
მან მისივე დანაპირები, ეს იყო ქართული ოცნების დანაპირები, წერან ახსენებ თქვენ დავით უსუფაშვილი და მისი პარლამენტის თავმჯდომარეობის პერიოდში, მაშინ კოალიციაში შემავალმა ყველა სუბიექტმა, მათ შორის ქართულმა ოცნებამ, შეიმუშავა საკონსტიტუციო მოდელი, სადაც ნათლად იყო აღნიშნული, რომ ერთხელ და სამუდამოდ სამაჟორიტარო სისტემა უნდა გაუქმებულიყო. ამაზე თანახმა იყო ქართული ოცნება. მას შემდეგ, რაც ეს პოლიტიკური სუბიექტი ძალაუფლების, ასე ვთქვათ, ვნებაში დარჩა მარტო, დავიწყდა ის დანაპირები, შეთანხმება, ის კონკრეტული პროექტი, რომელზეც თვითონ აქვს ნამუშევარი და თვითონ აქვს თანხმობა მიცემული. დატოვა სამაჟორიტარო სისტემა, ამას დაუმატა ბლოკების აკრძალვა, ამას დაუმატა 5%-იანი ბარიერის დატოვება, ამას დაემატა საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესში რაღაცა ცვლილებების შეტანა. ამიტომ ეს ყველაფერი არის ჯაჭვურად ერთმანეთთან გადაბმული და ამ ყველაფრის აღსრულება ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მისცეს იმ მანდატებზე მეტი პრაგმატულობის ხოლო მხოლოდ ამ მხოლოდ ის იყოს ძალაუფლების სათავე. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, მაგრამ რადგან ახსენეთ, აქვე გეტყვით, რომ კიდევ ერთი კითხვა თუ შეიძლება ასე დავაკვათ პირობითად, რეალურად როცა საუბრობდნენ მაჟორ თქვენ დაპირება რადგან ახსენეთ, ამიტომ დაიბადა ეს შეკითხვა. როგორ ფიქრობთ, მაშინ როცა ბოლო კომენტარებს თუ გადავალებთ თვალს, თქვენს მოისმენდით, ნახავთ და წაიკითხავთ, რომ ამბობდნენ, რომ თავად უმრავლესობაში აცხადებდნენ, რომ არიან მაჟორიტარები, რომელთაც არ უნდათ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა, არიან პროპორციული სიით მოხვედრილი კანონმდებლები, რომლებიც არ ემხრობიან პროპორციულს და პირიქით ასე ჯვარედინათ. როგორ ფიქრობთ, თუ კი მთავარი დაპირება შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში მართველ გუნჩი შემავალი პოლიტიკოსებისგან და კანონმდებლებისგან, რა შეიძლება ნიშნავდეს ეს განცხადებები? მე აქვე მახსენდება ბატონის ვიადიზიგურის პასუხი ჩემსაბე დასმულ შეკითხვაზე, იმასთან დაკავშირებით, თუ როდის შეიძლებაოდა მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა პროპორციული, და მან თქვა, რომ ჩვენ ეს გვინდა, თუმცა აი 2020 წლისთვის ამას შევძლებთ. ახლა ოდნავ განსხვავებულია ის შეფასებები, რომელიც გვესმის. ნამდვილად ახლა ვერ დავიწყებ მარჩიელობას იმასთან დაკავშირებით, გუნჩი რა მოხდა, რა ქვედა დინებებია, რა განსხვავებული აზრია და რის გამო დადგა ეს შედეგი. ჩემთვის, როგორც პოლიტიკაში, პოლიტიკურ პროცესში მონაწილე ადამიანისთვის, როგორც რიგითი მოქალაქისთვის, ნათელი და ფაქტი არის ის, რომ სისტემა დარჩა უცვლელი. სისტემა დარჩა უცვლელი და ამის ახსნისთვის, ამ ყველაფრის არგუმენტაციისთვის და გასამართლებლად და რა ვიცი, აი დასაჯერებლად საზოგადოებისთვის, ჩვენთვის ხელისუფლებამ შემოგთავაზა ასეთი ვარიანტი, რომ იქ არის გარკვეული ნაწილი, რომელსაც უნდა ამ ყველაფრის ცვლილება და მე ნამდვილად გურწფელად მჯერა, იმიტომ რომ ისინი ღია დაკეთებდნენ ამ განცხადებებს, რომ მათ უნდოდა და ამ სისტემის შეცვლა, მაგრამ არის ნაწილი კონკრეტულად, თქვათ პირდაპირ, ეს არის გარკვეული მაჟორიტარი დეპუტატები, მაჟორიტარი პარლამენტის წევრები, რომელთა ძალისხმევითაც არ მოხდა შიდა გუნჩი კონსენსუსი და ეს ყველაფერი არ შეიცვალა. ეს იცით რა არის, ძალიან ღიმლის მომგვრელი არის, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა, ის მაჟორიტარები, რომლებიც დღეს მათ გუნჩი არის, რომლებიც ქართული ოცნების პოლიტიკური პარტიის წევრები არის, რომლებაც მათი პროგრამა, მათი შეხედულებები, მათი ღირებულებები გაიაზრეს, რომლებაც წინა საარჩევნოდ ბერმა გააკეთა ასეთი დანაპირები, მათი უმრავლესობა წინამოწევის პარლამენტშიც არის და იმ 2015 წელს ნამუშევარ დოკუმენტზეც ხელი აქვს მოწერილი. მაშინ იბადება კითხვა, რატომ უნდა გაგიჩნდეს მაშინ პოლიტიკურ ლიდერებს სურვილი, რომ ისეთი ადამიანები მოიწვიოს შენს გუნდში, კონდეს ისეთ ადამიანებთან უმრავლესობა, რომლებიც ასეთ ფუნდამენტურ საკითხზე ვერ თანხმდებიან და არ გეთანხმებიან. ვფიქრობ, რომ მათი აზროვნება სახელმწიფოებრიობისგან ძალიან შეზღას და ვიწრო მერკანტიულ ინტერესებზე დავდივართ, რაც არის ისე იქნება შემდეგ კითხვა წინასწარ ვიხდებოდი, მაგრამ ეს არის ერთგვარი შიში იმ პოლიტიკური ძალებისთვის, რომლებიც ფიქრობენ, რომ აი ამ სისტემებზე საუბრისას და ჭიდილისას აქ გადარჩენა არ გადარჩენის საკითხი დგას, რადგან ბოლო კომენტარები მე გულისხმობ, აი ახალი წლის შემდეგ ხშირად ამბობდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა მიაღწია, ოპონენტები მართლ გუნდს ხშირად ახსენებდნენ, რომ მან მიაღწია იმ მიზანს, რომ მოსუფთავდა პოლიტიკური ველი და შესაბამისად პოლიტიკური ველი როცა მოსუფთავებული, ანუ ასპარეზი შეიძლება იყოს რთული უკვე იმ ძალებისთვის, რომლებიც თუნდაც ახლა შეიქმნენ ან შეიქმნებიან ხვალ, ან მათი დაუშვათ დღის წესრიგში განხილვა შეიძლება გარკვეულ კითხვის ნიშნებს შეიცავდეს. მე ვფიქრობ, არანაირი ხისტი კითხვა არ არის და პირდაპირ კითხვის დიახ ამის შეშიც არის და ნამდვილად უნდა იყოს, და ეს ნამდვილად არ არის ერთხელ, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, სადაც პოლიტიკური პროცესი კვდება, იმ ქვეყანაში, სადაც პოლიტიკური პარტიები ვეღარ ახერხებენ არსებობას, იმ ქვეყანაში, სადაც განსხვავებული აზრის მატარებელი ადამიანების ერთობა აღარ იქნება და მხოლოდ ერთი აზრი, ერთი შეხედულება იქნება გამეფებული, ნამდვილად არ უ
წერია სწორი და ჯანსაღი განვითარება. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს ეს უბრალოდ რეპლიკის სახით ან ჩანამატის სახით, რომ მაშინ როდესაც თუმდაც ეროვნულმა ფორუმმა და კოალიციაში შემავალმა პარტიებმა ამ ყველაფერს ხელი მოაწერეს და ამ ყველაფრის სრულებაზე თანხმობა მისცენ, ისინი მაშინ ხელისუფლებაში იყვნენ. ამიტომ ამ ადამიანებმა, კოალიციაში შემავალმა სუბიექტებმა მაშინ ხომ უნდა აღინიშნოს, რომ ხელისუფლების ძალაუფლებისა და რაღაცა ხელისუფლების უნების წურვილს გადააბიჭეს და ის დანაპირები, რომელიც ჯერ კიდევ 2012 წლის შემდეგ მუდმივად მოსირებდა და მუდმივად მიეწოდებოდა საზოგადოებას, რომ ეს ერთხელ და სამუდამოდ შეიცვლებოდა, მათ ეს თავისი ხელმოწერით, თავისი ნაბიჯებით განცხადებები ნამდვილად დაადასტურეს. ამიტომ მე მიამაყება, რომ ვარ იმ პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენელი, რომელმაც ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში თქვა უარი სამაჟორიტარო სისტემაზე და ის დანაპირები, რომელიც არაერთგზის ჰქონდა გაცემული, პირნათლად შეასრულა. კი ბატონო, გავაგზავნოთ საუბარი მას შემდეგ, რაც უპასუხებთ მაყურებელს, რომელიც გვიკავშირდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. აი ზუსტად ეს პოზიცია მინდოდა მე დაფიქსირებინა. ბატონო გონა, აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ 2012 წელს ოცა ხელისუფლებაში ერთად მოხვდით, იმ დროს უნდა მოხდა იყოს სისტემის შეცვლა, თუმცა რაც მოძრაობა იმ შემთხვევაში პარლამენტში უარი განაცხადა, არ ვიცი რა მიზეზების გამო. ხოლო როცა 2016 წლის პარლამენტი უნდა დაკომპლექტებულიყო ქართული ოცნების მხრიდან, თუ პასუხისგებლები იყვნენ ქვეყნის წინაშე და ყველა ოპოზიციისა და ყველა წინაშე, მათ ისეთი ხალხის გამო დაკომპლექტებიათ, როგორც მაჟორიტარები, ისე პროპორციულისტია, რომელიც აი ამ კრიზის, რომელიც გვიახლოვდება, თავიდან აიცილებდა. თუმცა ხელისუფლების სიყვარულის სურვილმა და განცხორმაში ყოფნა ყველაფერს გადააჭარბა მოკლედ როცა და ეგრევე ბოლოს მინდა თქვა. კითხვა და შემდგომარეობს, თუ შეიძლება დასვით კითხვა. ხო, კითხვა, ბატონო გურა, გერმანული ვარიანტი გახსოვთ ალბათ? ეს ვარიანტი უბრალო უმრავლესობითაც მე როგორც ვახსოვს, რომ შესაძლებელი იყო, ლაპარაკი იყო, უბრალო უმრავლესობითაც შეიძლებოდა მოგრძელებულიყო და აქაც რაც მოძრაობა ბოიკოტი გამოაცხადა, თუ გახსოვთ, მაშინ და ეს ვარიანტი ჩაიშალა. მე თუ ზუსტად ვახსოვს, მე გთხოვთ, რომ დამიზუსტოთ ეს ვარიანტი, თუ შესაძლებელი იყო, განხორციელებულიყო უბრალო უმრავლესობით, მაშინ ეხარატო არ შეიძლება თქვათ ეს ვარიანტი ამ ხოლმე ვარიანტის განხორციელება ეს მინდა. გასაგებია, მიღებულია თქვენი კითხვა ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელზე, უპასუხოთ და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ვიდრე კონკრეტულ კითხვას გავცემდე პასუხს, სწორად აღნიშნა მოქალაქემ, რომელმაც დაგვირეკა, რომ მაშინ 2015 წელს ისე სამართლიანობისთვისაც უნდა აღინიშნოს, რომ მაშინ როდესაც ქართული ოცნებაც კი მაშინდელი პარლამენტის თავმჯდომარის ნამდვილად კარგი მუშაობის შედეგად იყო შიდა გუნჩი, ანუ კოალიციაში კონსენსუსი მიღწეული, სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ის რომ დღეს 2020 წლისთვის მომავალი საპარლამენტო არჩევნები არ ტარდება პროპორციული სისტემით, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ნაციონალურ მოძრაობას, რომელმაც მაშინ არ ვიცი გაუთვლელა, შეგნებულა, შეუგნებლად, მაგრამ კონკრეტულ საკითხს გამოუცხადა ბოიკოტი და ის საკითხი, რომელიც შეიძლება დღეს მიუღო კიდე რამოდენიმე წლით გადაწია მოქმედებაში და ძალაში რომ შევიდეს. ეს უნდა აღინიშნოს ნამდვილად ობიექტურობისთვის. ხა რაც შეეხება კონკრეტულ კითხვას, იქ უამრავი მოდელი იყო, ანუ გერმანული ვარიანტი განიხილებოდა, რაღაცა შერეული მოდელი განიხილებოდა, მაგრამ ერთი არის მთავარი. მთავარი არის ერთი, რომ მაშინაც და დღესაც ყველა თანხდება ერთადერთ საკითხზე. ეს არის, რომ აუცილებელია სამაჟორიტარო სისტემის გაუქმება, ვინაიდან ეს ყველაფერი პარტიულ განვითარებასაც უფრო მეტად შეუწყობს ხელს, პოლიტიკურ პროცესის განსაღებასაც უფრო შეუწყობს ხელს. ამ ყველაფრით უფრო გვექნება შანსი, რომ ერთხელ და სამუდამოდ მიიღოთ მრავალპარტიული პარლამენტი, რაც ზოგადად ძალიან ისე თითქოს არ ესმის რაღაც მოქალაქეების ნაწილს, პოლიტიკური სპექტრის ნაწილს, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის განსხვავებული აზრები, განსხვავებული მოსაზრებები არა ქუჩაში, არა რაიმე პიკეტირების დროს შენობების წინ, სამინისტროების წინ და ასე შემდეგ, ამ განსხვავებულმა აზრებმა, ამ განსხვავებულმა შეხედულებებმა მოიყარო საკანონმდებლო ორგანოში თავი, იმიტომ რომ აქედან შეიძლება გამოდნეს ისეთი რაღაცები და ამ აზრთა ჭიდილში შეიძლება მივახციოთ ისეთ რაღაცებს, რაც ნამდვილად ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის იქნება. ნამდვილად არის რიტორიკული შეკითხვა და პასუხი ზოგადად უკვე აღარ ველოდებით ხოლმე იმაზე, რომ ყველამ ვიცით თითქოს, რომ ჭეშმარიტება კამათში იბადება, მაგრამ ოპონენტებს რატომღაც არ აქვთ ხოლმე ისეთი დღის წესრიგი, რომ ამის შესაძლებლობა
შესაძლებლობა ჰქონდა და ამ კუთხითაც თუნდაც მეც როგორც რეგიტი მოქალაქე და უშოთ შეიძლება არ მომწონდეს კონკრეტული პარტია, მაგრამ მისგან ისმოდეს ის აზრი, რომელიც ჩემთვის შესაძლებელი იყოს მისაღები. აი, კამაძე უახლო ეს დღეებში იმ სივრცესაც გვიხურავენ, საიდაც უბრალოდ მონოლოგის რეჟიმში მიმართავთ საზოგადოებას. მე მანდატებთან დაკავშირებით როცა საუბრობდით, გადაუნაწილებელ მანდატებზე მუდმივად ყველა პოლიტიკურ ძალასთან მაქვს უფრო მეტად მინდა ყოველ შემთხვევაში დავაკონკრეტოთ თუ რას ნიშნავს ეს მოსაზრება იგივე იმ მანდატებზე, რომელიც დაუშვათ რიგ შემთხვევაში იმის მიხედვით თუ როგორი რეიტინგი დაიდება პარტიის და როგორი შედეგი დასრულდება მისთვის საპარლამენტო არჩევნები, თუ კი ისედაც დაუშვათ გამოიკვეთა ერთი ლიდერი, რომელსაც აშკარა უპირატესობა აქვს და ჩვენ შემთხვევაში საქართველოს თუ გავითვალისწინებთ ყველა არჩევნებზე ასე, ანუ ერთ პარტიას აქვს ძალიან ბევრი ხმა, მარტივად რომ ვთქვათ, მარტივი არ არის პირობებში, ანუ 10-დან 8 ხმა მათ აქვს და ორი დანარჩენ სხვას. და ეს ორი შეიძლება განაწილდეს სამზე და ჯამში ვიღაც დარჩეს ისე. როგორ ფიქრობთ, ანუ აი ამ ციფრებს, იგივე იმ 5%-იან ბარიერს, იგივე იმ გადაუნაწილებელი მანდატების ზედაზღვარს, რომელიც ბოლოს დაანონსდა 99 იყო, ამ შემთხვევაში რა კონკრეტული აზრი აქვს იგივე არასაპარლამენტო ოპოზიციისთვის, როცა თუ კი ისევ მოხდა და მორიგ საპარლამენტო არჩევნებზე რომელიმე ერთი პარტია იქნება აშკარა უპირატესობით, ამ შემთხვევაში თქვენთვის საბოლოო სურათ შეცვლის სამაჟორიტარო სისტემის ის რაც დავუშვათ რასაც ქვენი ძალიან ლოგიკური კითხვა სამაჟორიტარო სისტემის დატოვების შემთხვევაში შეიძლება ითქვას რომ ძალიან ბევრ რამეს ეკარგება აზრი, იმიტომ რომ ხელისუფლებისთვის სამაჟორიტარო ოლქები თითქმის შეიძლება ითქვას რომ არის გარანტირებული მანდატი და არა მარტო იმიტომ უნდა გაუხდეს ეს თემა 2-0 სიტყვით ვიტყვი რომ ეს დაუშვათ ხელისუფლებას აქვს უპირატესობა, არამედ ვერავინ ვერ დამისაბუთებს, ვერავინ აი კონკრეტულად ვერ ამიხსნის გარდა იმისა რომ ვიღაცას შუამდგომლობას უწევს, ვიღაცას რაღაცას ეხმარება, აი მაჟორიტარი რომელიც არანაირი ბერკეტი დახჭურვილი არ არის რომ კონკრეტული პრობლემა თავის ოლქში მოაგვაროს, და გარდა ამისა ის იღებს კოლოსალურ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ მას უმრავლესობა მისი კონკრეტული საარჩევნო ოლქის ხმას აძლევს, არანაირი ბერკეტი მას არ აქვს რომ ეს პრობლემა მოგაროს გარდა იმისა რომ ფურცელზე რეკომენდაციები შეიძლება მიმართოს თვითმმართველობასთან სამიჯოს, მხოლოდ ეს არის მაჟორიტარის ფუნქცია. ახლა რაც შეეხება კონკრეტულ საკითხს გადაუნაწილებელ მანდატზე, რას მოგცემს ან ოპოზიციას რას მისცემს, ეს ერთი საკითხია, მაგრამ მეორე საკითხი არის დემოკრატიული სამართლებრივი პრინციპი, რომ ის დარჩენილი დაუშვათ მანდატები, რომლებიც ასე ვთქვათ, გაუნაწილებელი არის, არამც და არამც არ უნდა მოექცეს ერთი კონკრეტული სუბიექტის ხელში. და მე ვფიქრობ, რომ დემოკრატიული პრინციპებიდან გამომდინარე და სამართლიანი არჩევნების პრინციპებიდან გამომდინარე, ყველაზე ლოგიკური იქნება, რომ ის დარჩენილი მანდატები პროპორციულად განაწილდეს იმ სუბიექტებზე, რომლებმაც შეძლეს კონკრეტული ბარიერის გადალახვა. კი ბატონო, კიდევ ერთ საკითხს არის პრეზიდენტის არჩევის წესი, რომლის გარშემოც ძალიან დიდი მითქმა-მოთქმა იყო, ვერთან ხვდებოდნენ მხარეები და ფაქტია, რომ საბოლოო ჯამში ყველა იმ ცვლილებაზე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ეს პროცესი დასრულდა ბოიკოტით და შესაბამისად იყო ძალიან ბევრი განცხადება უკვე ბოიკოტის შემდეგ, რომ დაუშვათ ოპოზიცია, რომელიც მიიჩნევს, რომ მათ ყოფნას, მოქმედებას და მუშაობას არ აქვს აზრი, მაშინ ეს ძალიან სამწუხაროა, ბოლო კომენტარი იყო ასეთი. რა თქმა უნდა, სიღრმეებში არ მივდივარ, მაგრამ როგორც პრეზიდენტის არჩევის წესზე, ამ შემთხვევაში პრეზიდენტზე, როგორც ინსტიტუციაზე და ზოგადად ამ ინსტიტუციის არსებობაზე, ამ შემთხვევაში რაღაც ერთ-ერთ ნათელ წერტილად მოიაზრებს ხოლმე არასაპარლამენტო ოპოზიციური სპექტრიც იმას, თუ ვინ შეიძლება აირჩიოს პრეზიდენტი, იმიტომ რომ თითქოს აქაც უკვე აი თვით გადარჩენასთან ერთად ზოგადად გადარჩენისა და არსებობის ერთ-ერთ აუცილებელ პირობად მოიაზრებენ ყოველ შემთხვევაში აი ამ ცვლილებას, რომელიც როგორ იქნება, ჯერ ყოველ შემთხვევაში არ ვიცით, მაგრამ ვიცით უკვე როგორია ინიციატივა. რაც შეეხება პრეზიდენტის არჩევის წესს, აქაც მიდგომა, როგორი უნდა იყოს პრეზიდენტის არჩევითობის წესი, გამომდინარეობს ისე უბრუნდები იმ ცვლილებებს. იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ხელისუფლება ტოვებს ამაჟორიტარო სისტემას, ანუ ძველ სისტემას, რომლითაც ყველა ხელისუფალი სამწუხაროდ ცუდად მოქმედებდა, მაშინ, როდესაც ხელისუფლება არანაირ ცვლილებას არ აკეთებს ბარიერთან დაკავშირებით, მაშინ, როდესაც ხელისუფლება საარჩევნო ბლოკების აკრძალვას გეგმავს, მაშინ, როდესაც ხელისუფლება საარჩევნო ადმინისტრაციის კომპლექტების წესის შეცვლას გეგმავს, მაშინ, როდესაც ხელისუფლებას ხელთუპრია სასამართლო თავისი რაღაცა კორპორაციული საშინელი მართველობით, მაშინ, როდესაც ხელისუფლება აკონტროლებს აბსოლუტურად ყველა რგოლს, ყველა უწყებას, რაც ზეგავლ პროცესზე ზეგავლენას ახდენს, ამ შემთხვევაში
ერთადერთი ინსტიტუცია, რომელსაც აქვს მაღალი ლეგიტიმაცია და მიუხედავად იმისა, მისი უფლებები როგორ დაკნინდება, ყველაზე მთავარი მას აქვს, ეს არის მაღალი ლეგიტიმაცია პირდაპირი წესით არჩევის უფლება. Და განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ხოლმე. ამიტომ ამ შემთხვევაში ბალანსის საკითხი არის, იმიტომ რომ როდესაც ამ ყველა წინაპირობას განვიხილავთ, ამას თუ დაუმატებთ იმას, რომ 150 კაციან პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობით არის ხელისუფლება აღჭურვილი და ისე ჭრის და აკანონებს რაღაცებს, რომ არავის არ ეკითხება, არავის აზრი არ აინტერესებს, ახლა ამას რო დაუმატოთ ისიც, რომ მათი სურვილისამებრ ხელისაწევით იყოს ასარჩევი პრეზიდენტი, ნუ იქ სხვადასხვა მოდელი იყო, მაგრამ თვით მართველობებს და ასე ჩახმოსნები და ასე შემდეგ, მაგრამ თითოეული ეს ადამიანი არის კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის, ამ შემთხვევაში ხელისუფლების კომაგი, მათი მხარდაჭერი, მათი წევრი. ანუ აქ წარმომადგენლობითობაზეა პრობლემა, ვინ არის, ვისგან შედგება ის რამდენიმე ხმოსანი. კი ბატონო. და ნამდვილად თვით ვისგან შედგება ამ სისტემის პერიოდში. ინსტიტუციებს საუბრობდით მაშინ, როდესაც პირველად გაჩნდა ეს ინიციატივა, რომ დაუშვათ საკანონმდებლო ორგანოს ხომ არ აერჩია პრეზიდენტი, ექსპერტების ნაწილი, არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებდნენ აქცენტს ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც პრობლემულია ყველასთვის და აქ ალბათ უკვე პოლიტიკურ კუთვნილებასაც აღარ აქვს მნიშვნელობა, გულისხმობ ოკუპირებულ ტერიტორიებს და მაშინ, როდესაც ცხოვრობთ ოკუპირებულ პირობითად დავარქვათ საზღვრებში, მნიშვნელოვანი არსებობდეს ქვეყნის მთავარ სარდალი და ვიცოდეთ ვინ არის ის და მას აუცილებლად ჩვენ უნდა მიირჩევთ. აი ამ კონტექსტში განიხილავდნენ პრეზიდენტის არჩევის წესს. აქვე 20 წუთით ვიტყოდი, რომ სამწუხაროდ იმ საგიჟეთში, რომელშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, გულისხმობ რეგიონალურ პოლიტიკას, ხო, არც ერთ ჩვენ სამეზობლოში სამწუხარო და არ არის პოლიტიკურად მდგრადი სიტუაცია. ამას ემატება ის, რომ ქვეყნის 20%-ზე მეტი რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. და ხვალდაზეგ როგორ განვითარდება მოვლენები, ამას ნამდვილად დღეს ჩვენ ვერ ვიმჯილეთ, იმიტომ რომ ფიქსირად იცვლება ვითარება. და ამას ცხადყოფს ის რაღაცა ეგრეთ წოდებული ბანერების გადაწევა, გადმოწევა და მათი უხეში ჩარევა და თამაში ქვეყნის იმ ტერიტორიაზე, რომელიც არის საქართველოს ტერიტორია. კიდევ ერთი შეკითხვა, ბატონო, დაგიშმოგვიდეთ. ამ დროს მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად სამარცხვინო არის ასეთ ვითარებაში მყოფი ქვეყნისთვის, მისი ლიდერებისგან, ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარეს გულისხმობ, რა დონის და რა თემებზე შეუთანხმებლობა არ უნდა იყოს პრეზიდენტთან, პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარესთან, ამ ნებისმიერ ინსტიტუციასთან და ვისი ლიდერით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასაცილო არის, უბრალოდ სატირალია სასაცილო რო არ იყოს თუ პირიქით, არ ვიცი რას დავარქმევით ამას, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ასე ვითარებაში პარლამენტის თავმჯდომარე კონკრეტულად საკუთარ თავს აძლევს უფლებას და უმაღლეს მთავარ სარდალთან ერთვება ისეთ პოლემიკაში, რაც ქვეყნისთვის აბსოლუტურად არაფრის მომგანია და არცმისთვის არაფრის მომგანია. თვითმართველობის არჩევნებსაც მინდა რომ დავუთმოთ, რომ 8 წუთზე ნაკლები დრო გრჩება, აქვე მინდა კითხოთ ძალიან მოკლედ, მაშინ როდესაც არასაპარლამენტო ოპოზიციური სპექტრი ხშირად ამბობდა, რომ მართველი გუნდი შესაბამისად საგარეო საკითხებს გულისხმობ, არ აქტიურობს შესაბამის დონეზე, კითხვა ასე მინდა დაგისვა, თქვენც ნახავთ პეტიცია, რომ თუ კი ჩამოვლენ რუსეთის მოქალაქეები საქართველოში, ხელმოწერი დაადასტურონ, რომ ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოს საკუთრება. როგორ ფიქრობთ, საზოგადოების აქტიურობას ხედავთ თქვენ და ხედავთ ჩვენც და თქვენ როგორ აფასებთ, როგორც პოლიტიკური მოძრაობის წევრი, თავად მართველი გუნდის მიერ იმ პრობლემური საკითხების წინაპლანზე წამოწევას, რომელიც მნიშვნელოვანია საერთაშორისო ასპარეზზე ისმოდეს? საინტერესო კითხვა, მე ახლა არ ჩავარდები რაღაცა ილუზიაში და ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელი, რომელიც დღეს ხელისუფლებაში უნდა იყოს, მას ხელეწიფება, რომ ეს პრობლემა მოაგვაროს მყისიერად. ეს ნამდვილად არ არის, ეს არის საკმაოდ რთული პრობლემა, რომელსაც კომპლექსური მუშაობა ჭირდება. მაგრამ ხელისუფლების შეცდომა პირველ რიგში არის იმაში, რომ მისი ბოლოდროინდელი ქმედებებს თუ გავიხსენებთ, იმ ადამიანების შემოსვლებს თუ გავიხსენებთ, რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში, როდესაც არის კონკრეტული კანონი და არანაირად არ აქვს ხელისუფლებას და არანაირად არ აქვს სახელმწიფოს იმის უფლება, რომ ასეთი ადამიანები შემოდიოდნენ. თუ მოვიყვანთ აქ მაგალითად იმას, რომ ეგრეთ წოდებული რაღაცა პრორუსული ფრანგერო რაღაცა რუსული ინტერესები პოლიტიკურ სპექტში გარკვეულწილად უფრო მეტად ღვივდება და ხელისუფლება უფრო მეტად უნდა აქტიურობდეს საერთაშორისო ასპარეზზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, საერთაშორისო ასპარეზზე. აქ ჩვენ ერთი რაც შეგვიძლია აღვნიშნოთ და რაც არის ჩვენთვის ალბათ ყველაზე დიდი ნუგეშისა და იმედის მომცემი, ეს არის, რომ დემოკრატიული სამყაროს
100% შეიძლება ითქვას მყარად დგას არაღიარების პოლიტიკაზე. აი ეს არის ის მთავარი ბერკეტი, ის მთავარი ასე ვთქვათ გზავნილი რუსეთის ხელისუფლებისადმი, ჩვენი ხელისუფლებისადმიც, რომ მათ უფრო მეტად აქტიურონ საერთაშორისო ასპარეზზე, უფრო მეტად გამოიყენონ ის ტრიბუნები, რომლებიც მათ ხელთ უპირიათ, უფრო მეტი ინფორმირება მოხდეს ჩვენი პარტნიორების, რომლებიც დაინტერესებულები არიან, რომ მათი დახმარებით მოლაპარაკებების გზით რამენერად ეს კონფლიქტი და ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული. კი ბატონო, და გადავიდეთ ჩვენი საუბრის ბოლოს, ვიდრე ამოიწურება საეთერო დრო, უკვე თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელმდეც რამდენიმე თვე დარჩა, წარდგენილია რამდენიმე პოლიტიკური გაერთიანებიდან უკვე კანდიდატი, ცნობილია თუ ვინ არიან ისინი, თქვენი შანსების შესახებ, თქვენი გეგმების შესახებ და ზოგადად როგორია მოლოდინი? წარდგენილი კანდიდატები, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილია, საკმაოდ მნიშვნელოვანი არჩევნებია პოლიტიკური სუბიექტებისთვის. მე ვფიქრობ, რომ მაინც არაჯან საგვითარებაში ჩატარდება ეს არჩევნები და ამის მაგალითად პირველ რიგში შემიძლია ისევ და ისევ მოვიყვანო აი ამ ძვირფასი სივრცის არქონა პოლიტიკური სუბიექტებისთვის, რომელიც თუმცა გულსხევად გეტყვით, როგორც ერთ ჩვეულებრივი ადამიანი, სპორტული ინტერესი ნამდვილად მაქვს იმისა, თუ რა ფორმით, როგორ და ვინ გააშუქებს უკვე იმ საქმიანობას, რომელიც არასაპარლამენტო ოპოზიციურ სპექტრანაა დაკავშირებული. თავისთავად ამის ინტერესი ყველას გვაქვს, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ამ სპორტული ინტერესის ჟინისა და ინტერესის დაკმაყოფილება აქვე შეგვიძლია და თქვათ, რომ არავინ არ გააშუქებს. დიდი ალბათობით ეს ასე მოხდება ღმერთმა არქნას, მაგრამ ამ პერიოდს და ტელევიზიებთან დამოკიდებულებას ხელისუფლების განსხვავებული შეიძლება იყოს პრეტენზია და დაუშვათ კრიტიკა, იმიტომ რომ დაუშვათ კერძო ტელეკომპანიას ვერ შეიძლება დაავალდებულო ის რა ვალდებულებაც შეიძლება ქონდეს. კი ბატონო, ბრიმა უწყებს. კი ბატონო, საზოგადოებრივი მოწყობა. ახლა შეიძლება კონკრეტულ არჩევნებს, ეროვნული ფორუმი არჩევნებში ნამდვილად მიიღებს მონაწილეობას. როგორ, რა ფორმით, რანაირად, ეს უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ნამდვილად ვერ დაგიდასტურებთ ახლა, როგორ და რა ფორმით იქნება. კონკრეტულად უფრო აქცენტირებას, როდესაც თვითმმართველობის არჩევნებზე საუბრობთ, პირველ რიგში ალბათ საუბრობთ თბილისის მერის არჩევნებზე, იმიტომ რომ თვითმმართველობის არჩევნების ასე ვთქვათ ყველაზე ისეთი საკვანძო წერტილი, ასე ვთქვათ, არის თბილისი და როგორ და რა ფორმით მიიღებს ეროვნული ფორუმი ამ არჩევნებში მონაწილეობას, უახლოეს მომავალში საზოგადოებისთვის ნამდვილად ღირდება საჯარო. თუმცა ზოგადად ნაწილში მიგვითხრობენ იმ სივრცეს, საიდანაც ამ საზოგადოებას მიიღებთ, იმისა რომ ასე ნამდვილად არის და დედაქალაქის გარშემო იყრის ხოლმე ყველა და ყველაფერი თავს, მაინც ბოლო დროს გაჩნდა უკვე გარკვეული აქცენტები, მესიჯები საზოგადოებასთან, უკვე რამდენიმე პარტია მიიტანა თავის სათქმელი, რომ მნიშვნელოვანია რეგიონები იმ პირობებში, როცა საუბარია თვითმმართველი ქალაქებისთვის სტატუსის მოხსნაზე და ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში მსგავსი რეგიონები შეიძლება გარესამყაროს მოწყვეტილი დარჩეს იმ მხრივ, რომ პრობლემების შესახებ არ იქნება საუბარი, კიდევ უფრო მეტი პრობლემა იჩენს თავს, იმიტომ რომ ისინი, რომელიც არსებობს თუ კი ვერ მოგვარდება, ამის წინაპირობაა. როგორ ფიქრობთ, ამ მიმართულებითაც აქვს პარტიას იმის რესურსი და შესაძლებლობა, რომ თუნდაც გარკვეულწილად გაუწიოს კონკურენცია მათ, ვისაც უკვე ფაქტობრივად დაწყებული აქვს გარკვეული აქტივობები იმისთვის, რომ საბოლოოდ შედეგი იყოს რეგიონები, რომ მნიშვნელოვანი ამაში ნამდვილად გეთანხმებით და რეგიონები, რომ რეგიონების განვითარება, რომ ეროვნული ფორუმისთვისაც, როგორც პოლიტიკური ორგანიზაციისთვისაც მნიშვნელოვანია, ამას ისი ცხადყოფდა ერთი პატარა მაგალითად, რომ ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი ერთ-ერთი თანაავტორი იყო იმ თვითმმართველობის კოდექსის ცვლილებისა, რომელიც მაშინ შეიცვალა და რომელმაც ნამდვილად დიდი სიკეთეები მოუტანა კონკრეტულ რაიონებს და კონკრეტულ ქალაქებს, რომელიც სამწუხაროდ, რომლის უფრო მეტად განვითარებაზე, უფრო მეტად დახვეწაზე ხელისუფლებამ სამწუხაროდ თქვა უარი. ან ჩვენ ნამდვილად შევეცდებით, რომ ჩვენი რესურსის და ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი გავაკეთოთ, ვიყოთ ფართო წარმოდგენილი ყველა იმ საარჩევნო ოლქში, რომელიც არის დღეს მოცემული, თუმცა ეს ოლქები ჯერჯერობით დაუდგენელი და ასე ვთქვათ დასაზუსტებელია, იმიტომ რომ შეცვალეს რაღაცეები. ჩვენ აუცილებლად შევეცდებით, რომ გავიდეთ რეგიონებშიც, მივიტანოთ კონკრეტულ სოფლამდე, კონკრეტულ ქალაქამდე, კონკრეტულ მოსახლეობამდე ჩვენი სათქმელი, ჩვენი შეთავაზება, ჩვენი განსხვავებული აზრი, ასე ვფიქრობ, როგორ ფიქრობ რატომ ფიქრობ, ჩვენი შესაძლებლობის მაქსიმუმს გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენ არ ვიქნებით კონცენტრირებული მხოლოდ ამ მხოლოდ დედაქალაქს. კი ბატონო, და აქვე გლობალურად მთელი საქართველოს მასშტაბით მინდა კითხოთ, თქვენ გაქვთ კომუნიკაცია პოტენციურ ამორჩეველთან, ხვდებით მოქალაქეებს და ისმენთ მათ მოსაზრებას. დავუშვათ აი ტოპ 3 პრობლემიდან, რომ წამოვწიოთ, რაზე გესაუბრებიან ყველაზე ხშირად, აი პირველი 3 ვთქვათ, დავუშვათ არსებული 10-დან და ყველაზე მეტად თქვენი გადასახადი და რა აწუხებთ საქართველოს შემცხოვრებ ადამიანებს.
ცნობილია რომ უმუშევრობა ნომერ პირველ პრობლემად რჩება, იმიტომ რომ ამაზე ხშირად საუბრობენ პოლიტიკოსები და თქვენი კოლეგები გნებავთ ოპონენტები და ამასთან ერთად სამუშაო ადგილები შექმნის პერსპექტივა გულისხმობ იგივე საწარმოებზე მუდმივად საუბარი რომ უნდა გაიხსნას აქვს ქვეყანას იმის რესურსი რომ კონდეს ძალიან ბევრი საწარმო, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ მიმართულებით მაინც რჩება კითხვები და მაინც ეს არის კრიტიკის მთავარი. კი ბატონო, აი როგორ ფიქრობთ თქვენ მას შემდეგ როცა ესაუბრებით ამ პოტენციურ ამომრჩეველს, ყველაზე მეტად რა აწუხებთ მათ? ყველაზე მეტად ამომრჩეველს რაც აწუხებს თქვენ თვითონ ბრძანე და მე ფიქრობ რომ ეს არის პირველ რიგში არის დასაქმებისა და უმუშევრობის პრობლემა, რაც ნამდვილად არის და ამას თითოეული ჩვენთაგანი ცხადად ხედავს. გარდა ამისა მე ვფიქრობ რომ არის ძალიან ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც ნამდვილად აწუხებს იმ ამომრჩეველს და იმ ადამიანს რომლებსაც მე ვხვდები. ახლა შეიძლება ეს სუბიექტური როდესაც მე მახსოვრი, მაგრამ უნდა აღინიშნოს ესეც. სამწუხაროდ შეიქმნა ისეთი ვითარება თითქოს ამომრჩეველს ამ შემთხვევაში უნდა მოუწიოს და წინა საპარლამენტო არჩევნების შედეგსაც თუ გავითვალისწინებ, თითქოს ამომრჩეველს უწევს არჩევანის გაკეთება ცუცსა და უარეს შორის. ესეც ნამდვილად პრობლემა არის, იმიტომ რომ ანუ ისევის ნუ იქნება ოღონდ იქნება ოღონდ ბუნტი და ახლობით ასეთი რაღაცა და მე ვფიქრობ რომ ესეც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის და ჩვენ შევეცდებით რომ ამომრჩეველთან ისეთი გზავნილები, ისეთი შეთავაზება, ისეთი კონკრეტული პროექტები და პროგრამები რაც მთავარია და არ უნდა იყოს ეს ყველაფერი რაღაცა ზეპირსიტყვიერი დაპირება რომლებიც კონკრეტულ ციფრებს, კონკრეტიკას და ლოგიკას არის მოკლებული. აი ციფრებით, იმ შესაძლებლობებით რა რესურსიც არის დღეს და რისი გაკეთება შეიძლება ამ ყველაფერს პროგრამის სახით ჩვენ ნამდვილად დაუწერ და დაწერილი გვაქვს უკვე და კონკრეტულ მიმართულებებზე კიდევ მიდის მუშაობა და დაზუსტება ამ პროგრამით წარდგებით ამომრჩევლის წინაშე და მთავარი იქნება მათი დარწმუნება იმაში რომ კარგსა და უარეს შორის არსებობს კიდევ სხვა არჩევანი და სხვა ალტერნატივა და ნამდვილად შევეცდებით რომ ეს ალტერნატივა რამენაირად ვიყოთ ამომრჩევლისთვის ადგილობრივი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მე და გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზანებისთვის, ისევ როგორც ყველას ვინც იკავებდა ამ ტრიბუნასთან ადგილს, თქვენს გისურვებთ მათსავით წარმატებას. ეროვნულ ფორუმს ეთმობოდა თავისუფალი ტრიბუნა დღეს, მისი წევრი გურამ ჭედლიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. თავისუფალი ტრიბუნა დღეს მუშაობას ასრულებს, მე გემშვიდობებით ხუჩა ბათამდე, ხალხის სტუდიაში ჩემი კოლეგა თამარ ფიროსმანიშვილი იმუშავებს, ასე რომ დაელოდეთ მას და ვიდრე გაქვთ შესაძლებლობა უყურეთ მეორე საზოგადოებრივს. კარგად ძალიან